რომელი ლუდიჯობდა? ბატონი გოგი აქ რო ასხამდა თუ თქვენ რო ჩამოიტანეთ? გავკიცხეს რომ როგორ შეიძლება აქედან ქართული ღვინო გაიტანო და პივა შემოიტანო. ეროვნული მოძრაობა? ხო. 70-იანი 80-იანი წლების ქართული ღვინოების იერარქია მაინტერესებს. რა არჩევანი იყო 80-იანი წლების საქართველოს ღვინოების ბაზარზე? თქვენი კონკურენტი ვინ იყო? მაშინ თბილ ღვინო და ჩვენ ვიყავით რა ერთმანეთს კონკურენტი. რეალურად რა მოხდა? რუსეთს ვაჩუქეთ ეს ქარხნები, ესე გამოვიდა? ცოტა რამე ვაჩუქეთ რუსებს. შეიძლება და წამოღება თქვენი აზრით. ფეოდალზე გამოდის და და გადაიხადო გადასახდებია. მე უნდა გადავიხადო. აი მექტაბები გერჩიგის უყურე. სუყურე დაზეწერები არის.